თბილისის სპორტული ბიზნესის საერთაშორისო კონფერენცია Sportsway Summits მასპინძლობს. ღონისძიება უკვე მეშვიდედ იმართება. კონფერენციას სტუმრები სხვადასხვა ქვეყნიდან, მათ შორის დიდი ბრიტანეთიდან, კანადიდან, სლოვაკეთიდან, ყაზახეთიდან ესწრებიან. მთავარი თემა სპორტულ ბიზნესში ქვეყნის ყველაზე აქტუალური გამოწვევებია. მთავარი თემები კონცენტრირებული არის სამი მიმართულების გარშემო. ეს არის სპორტული ინფრასტრუქტურის განვითარება, ეს არის ახალი სპორტის სახეობები, მოგეხსენებათ თუ როგორ იცვლება დღევანდელი ოლიმპიური მოძრაობა და ახალი სპორტის სახეობები თანა-თანობით ემატება სპორტულ მოძრაობას და ერთგვარად აი ბიზნეს თვალით დანახული სპორტული სამყარო, თუ რა პერსპექტივებია, რა განვითარების ტენდენციებია. დღევანდელი სტუმრები, ვინც არიან ჩამოსულები, ძალიან საინტერესო თემებს შეეხნენ. სპორტი როგორ გავხადოთ მომგებიანი, ბიზნესი როგორ იყოს ჩართული ამ ინფრასტრუქტურის მშენებლობაში, როგორი იყოს სარგებლობა ორივესთვის, ბიზნესისთვისაც და სპორტისთვისაც.